ვეფხის ტყაოსნის დასადგმელად გამბედაობა აღარ გეყოთ? ეს პასუხი არის. სიმართლე. რატო არ დადგეთ ვეფხის ტყაოსანი, რომელიც თქვენ ერთხელ ახსენეთ ჟურნალისტებთან, დაანონს და ეს თემა ძალიან დიდი მოლოდინი გააჩნდა და ბოლოს თქვეს, რომ რობერტ სტურვა, მე მგონი, არაპირებს ვეფხის ტყაოსნის დადგმას და უბრალოდ გვეხუმრაო. არა, ვაპირებდი, როგორ არა, რეპეტიციებიც კი დავიწყე. ჭირდებოდა რაღაც ფული. ჯერ ვერ ვიშოვე. ეხლა რო წარმოვიდგინოთ, აი თინათინის გამეფება, ხო? ხალხი, კარის კაცები, დიდი თანხები იყო საჭირო ამისთვის და ვერ მოიწია. არა, დამპირდეთ. ასე არ არის ახლა. მე უკვე დამპირდნენ, რომ მივცემთ, მოგცემთ. მაგრამ მე ვიფიქრე, ბიჭო, ეს სიუჟეტი რა არის, ახლა ზღაპარი, ხო? იქ ხომ ყველაზე ძვირფასი არის პოეზია, სიტყვა. როგორ უნდა მოუძებნას სიკვდილის სახელოვანი, როგორ უნდა დაგედგათ ეს? უნდა არა, ნუ თუნდაც ისე ნახეს უცხო მოხმე ვინმე ჭდამტირალი წყლისა პირსა შავი ცხენი სადავითა ახ როგორც სადავ მომ სადავითა გმირს ხო და იქ შიგნით რიტმა სადავითა ახლა მე მიაქციეთ ყურადღება ამას არც ისე აქცევენ ყურადღებას და ახლა ამას ხომ უნდა შეუქმნა თეატრალური ანალოგია ამ პოეზიას და ეს ძალიან ძნელი რაღაცაა. რამდენი წელი გავიდა და რატომ არ დადგით? ისეთი მოლოდინი გქონდა. მე ვიცი რომ ბესოსაც უნდა ეთამაშა. არიელი? დიახ, როცა ავიყვანეს და სამივე იქ იყო. არიელი, ავთანდილი და ფრიდონიც. ავთანდილი ვინ უნდა ყოფილიყო? ეხლა არ გვინდა ეხლა. ძლის ძლის დავაშოშ მინდა ხოლმე. აპირებთ თუ არა რომ დადგათ? არა, ეხლა უკვე დავერდი და არ მა. ვოა, кай, მე შეიძლება დადგა. ძალიან გული დამწყდა ეხლა რას თქვით მართლა.